მოგესალმებით რუსთავი ორზე და რადიო ფორტუნაზე. ამერიდან დაინტერესებულ პირს შეუძლია დადოს მთავრობასთან ხელშეკრულება და ბუნების დაბინძურება, დაზიანების ან უკანონოდ გამოყენებისთვის აღარავინ მოედარება. ვერავინ შეამოწმებს მის საქმიანობას და ვერავინ უჩივლებს სასამართლოში დამდგარი შედეგის გამო. ცვლილება კანონში ამ დღეებში შევიდა ძალაში და არასამთავრობო ორგანიზაციების პროტესტი უკმაყოფილება გამოიწვია. ეს კანონი ყოველად ეწინააღმდეგება იმ ნორმებს, რომელთაც და აქამდე დადგენილი კანონმდებლობა ითვალისწინებდა, წარმოიდგინეთ ახლა, როდესაც პირს ეწოდინება, რომ შესაძლებელია მან ამ დარღვევების შედეგად არანაირი სასჯელი არ მიიღოს. თავსებით შესაძლებელია მან ეს გაითვალისწინოს ბოროტმოქმედების მიზნით. პირველ რიგში გაუგებარია ეს კანონი მოქმედებს, ასე ვთქვათ, ძველ უკვე ჩადენილ დანაშაულებებზე თუ მოქმედებს მომავალში ჩასადენ დანაშაულზე, რომლის გამოსყიდვა წინასწარ შეგიძლია ადამიანს, ასე ვთქვათ, ისე რომ შეუთანხმდე მთავრობას, დადო რაღაც ხელშეკრულება და ამ ხელშეკრულებით შემდეგ, ასე ვთქვათ, გამოისყიდო ის მომავალში დაზიანებული გარემო. იმიტომ რომ აქ არ არის გამორიცხული, ანუ ვიღაცა საწარმო შეიძლება აღმოჩნდეს რაღაც პრივილეგირებულ მდგომარეობაში, ვიღაცა შეიძლება არ აღმოჩნდეს და დაიხუროს. ანუ ეს მთლიანად დამოკიდებულია, ასე ვთქვათ, მთავრობაზე, ან პრემიერ-მინისტრზე, ან იმ სამინისტროზე. ეს არის ძალიან ცუდი ჩვენი აზრით. ეს ყველაფერი უნდა იყოს დარეგულირებული კანონით. ამ თემაზე საუბარში ახლა ნინო ენუქიძე, ენერგეტიკისა და ბუნებრივი რესურსების მინისტრის მოადგილე და გოგა ხაჩიძე, გარემოს დაცვის მინისტრი შემოგვერთებიან. მოგესალმებით ორივეს. მოდით დავიწყოთ ენერგეტიკის სამინისტროდან, რამე თუ ის არის ინიციატორი ამ ცვლილებების. ქალთო ნინო, თქვენ მოგმართავთ. თქვენ გაგიკვირდათ არასამთავრობოთა უკმაყოფილება და ეს ვთქვათ ერთგვარი ვნებათა ღელვა, იმიტომ რომ კანონში პრინციპში ესე ცალსახად არ არის და მკაფიოდ მითითებული, ეს ეხება ძველ დარღვევებს, ძველ ცოდვებს და არც ის არის მკაფიოდ მითითებული, რომ ეს არ შეიძლება შეეხოს შემდგომ, თქვათ, ამ კანონის მიღების შემდგომ ჩადენილ, თქვათ, დანაშაულებებს ბუნებისა თუ გარემოს წინააღმდეგ. კანონი ცალსახად, კანონში მითითებულია, რომ ის ვრცელდება მხოლოდ და მხოლოდ წასულ პერიოდზე. ანუ კანონი იქნა არასწორად წაკითხული და მისი ინტერპრეტაცია მოხდა არაიურისტების მიერ, ასე ვთქვათ. ცალსახად წერია, რომ კანონი მხოლოდ და მხოლოდ გავრცელდება წასულ პერიოდზე და შესაბამისად ბიზნესს, საწარმოებს მიეცემათ საშუალება გასული წლების პერიოდში დაგროვილი ადმინისტრაციული პასუხისმგებლობა, დიდი ოდენობით საურავები, ზიანი, აი ამ კონკრეტულ თემებზე მთავრობასთან გაფორმდეს ხელშეკრულება. ანუ ეს იქნება ნაბიჯი იმისა, ეს არის ჰუმანური კანონპროექტი პირიქით და ემსახურება იმას, რომ ბიზნესს მიეცეს შესაძლებლობა წლების განმავლობაში, რაც მათ მიერ იქნა ამა თუ იმ მიზეზით ჩადენილი და განხორციელებული, იქნას ლეგალიზებული. ანუ ეს თავის მხრივ არის ანუ ურთიერთობა რომ დაიწყოს რაღაც საწყისი ეტაპიდან, ასე ვთქვათ, დაბალანსდეს და ამიერიდან ჩვენ ვიწყებთ სხვა ურთიერთობას. აი ამაზეა საუბარი. და თუ კი ეს ერთჯერადი აქცია, რამდენად საჭირო იყო ან აუცილებელი ამისთვის კანონის სახის მიცემა? აუცილებელი იყო გამომდინარე იქიდან, რომ იმიტომ მე შემდეგ ეს 6 საათს ჩვენ შეიძლება რომ შემდგომშიც შეიძლება რომ დაგროვდება და ვიღაცა ვთქვათ არაკეთილს ინდიცირად მოიქცევა, ასევე დადგება დღის წესრიგის საკითხი, რომ მასაც მიეტევოს და შესაბამისად. არა, ჩვეულებრივ კანონმდებლობა მოქმედებს, მათ პასუხისმგებლობა ჩვეულებრივ დამრღვევებს ეკისრებათ, მაგრამ იმ შემთხვევაში თუ კი დადგება საკითხი, რომ ის გამასწორებელ სამუშაოებს განახორციელებს, გარკვეულ კომპენსაციას გადაიხდის, ან მის მიერ წლების განმავლობაში დაგროვილი ეს კონკრეტული თანხები შეიძლება გადანაწილვადდეს და კონკრეტულად დღეს არ მიუდგეთ ჩვენ ამ საწარმოებს და არ მოვთხოვოთ ამ წუთში ამ თანხების გადახდა და არ დავხუროთ ეს ბიზნესები. მივცეთ ამ ბიზნესებს საშუალება, რომ განვითარდნენ, გაფართოვდნენ და სახელმწიფომ ხელი გაუწოდა, ასე ვთქვათ, და მისცა იმის საშუალება, რომ ამ კონკრეტული შეთანხმებით დარეგულირდეს ეს ურთიერთობა. სიტყვაზე წლების განმავლობაში 10 წლით გაუნაწილვადდეს ეს დაგროვილი ზიანი და საურავები. მიეცეს საშუალება, რაც დაარღვია კონკრეტულად აღმოფხვრას გამასწორებელი სამუშაოებით, გააშენოს მაგალითად ტყე, თუ კი რაიმე დაუშავა ბუნებრივ რესურსს და ასე შემდეგ. ანუ ეს მსოფლიოში აპრობირებული მეთოდია და პოსტფაქტუმ დგება თქვათ ესეთი ურთიერთობა და კიდევ ერთი საკითხი, რაც ასევე იწვევს გაუგებრობას, უკმაყოფილებას მე ვიტყოდი, ეს არის ის, რომ არ არის მკაფიოდ გაწერილი როგორ, რა პრინციპით, რა სქემით მოხდება შერჩევა იმ კომპანიების თუ მეწარმეების, რომელთაც შეიძლება ესეთი მიდგომა, ამ მიდგომით მათ ან მუშაობა და ვინ დაადგეს თქვა კომპენსაციის თქვათ მოცულობას. გიპასუხებთ, ანუ ეს არის კანონი, თქვენ იცით, რომ კანონებში ზედმიწევნით დეტალურად არ იწერება, კანონები პრინციპების დონეზე იგება. ამავე კანონში მითითებულია, რომ პროცედურებს დაადგენს მთავრობა თავისი კანონქვემდებარე ნორმატიული აქტით, ანუ მთავრობის დადგენილებით ზედმიწევნით. წერტილი და მძიმეს მითითებით გაიწერება ყველა ის რეგულაცია, რაც საჭიროა აი ამ მექანიზმის ამოქმედებისთვის და ეს არის ფაქტიურად, მინდა კიდევ ერთხელ აღნიშნო, მხოლოდ და მხოლოდ წარსულ პერიოდზე ვრცელდება და ერთგვარი ამნისტია. ეს არის პოსტულატი, რომელსაც მერე მოყვება თქვათ შემდეგი ინსტრუქციები მისი აღსრულების. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა ბატონ გოგას მიმართ ახლა კითხვით. თქვენი ინფორმაციით რამდენად დიდია ის ზარალი ან მოცულობა ამ დანაშაულის, რომელზეც ახლა საუბარია, რომ ჩამოიწეროს ეს? მოგესალმებით, მე პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ნამდვილად არასწორად მოხდა კანონის წაკითხვა და შემდეგ უკვე ეს არასწორი ინტერპრეტაციის ტირაჟირება, რომელიც თუ იურისტი არ ხარ, საკმაოდ ადვილი იყო ამ შეცდომაში შესვლა, იმიტომ რომ ეს მკაფიოდ სასახად არ არის. თქვენმა გადაცემად გარკვეულწილად რაღაცა არასწორი ტირაჟირება მოახდინა. თუმცა ეს გასაგებია. მე მინდა საზოგადოებას და თქვენც აგეხსნათ ერთ ძალიან მნიშვნელოვანი დეტალი, რომ კანონი პირველ რიგში ალბათ უნდა იყოს რეალობასთან შესაბამისი. ის რეგულაციები, ის კანონი, რომელიც მოქმედებს, რომელშიც ახლა ცვლილებები შედის, ხო? წარმოვიდგინოთ, რომ იყო მექანიზმი, როდესაც მაკონტროლებელი შედიოდა რომელიმე საწარმოში წარსულ პერიოდში და იქ იყო არასწორი, არაფორმალური უკანონო მექანიზმი იმისა, რომ ბუნებრივი ჩიხი იქნებოდა და მეწარმე, რომელიმე საწარმო იძულებული იყო, ორი არჩევანი დგებოდა, ან დახურული იყო ეს საწარმო, ან მაშინ იყო მარტივი გამოსავალი, რომელიც კარგად ვიცი, კორუფცია ჩვეულებრივად, მისცემდნენ ფულს და ნუ ასე გრძელდებოდა. კანონი არსებობდა თავისთვის. შეიძლება ეს იყო აბსოლუტურად იდეალური გარემოდაცვით კანონი, ისე როგორც სხვა კანონმდებლობა, სხვა ტიპის კანონმდებლობაშიც და არსებობდა რეალობა, რომელიც იყო კორუფციით დარეგულირებული. ამჯერად იქნება მექანიზმი იმისა, რომ ჩვენ განა ის ჩიხური სიტუაცია გქონდეს, როდესაც ან უნდა დავხუროთ საწარმო და ათასობით და ათიათასობით ადამიანი დავტოვოთ უბრალოდ უმუშევროდ. არამედ ან მეორე გზა, რომელიც აღარ არსებობს ახლა, ნუ რანაირად უნდა დარეგულირდეს, ხო? ან თავი უნდა მოვითხოვოთ და საერთოდ არ გავეკაროთ არავის თავშოთ და არ ვნახოთ რა ხდება და რა სიტუაცია რეალურად, ხო? ან უნდა შეიქმნას მექანიზმი, რომ რაღაცა აი ესეთი პარტნიორული დამოკიდებულებით მივცეთ მეწარმეს შანსი, რომ რაც დააზიანე ის აღადგინოს, რაც დააზიანე იმის ადეკვატური ჯარიმა გადაიხადოს. თუ კი ეს არ იყო თქვა დოკუმენტირებული სათანადო რეაგირება მიცემული თქვა ფაქტები, ეხლა თქვა როგორ მოხდება შეფასება? არა, არის რა თქმა უნდა, მაგრამ ეს უნდა აღინიშნოს იცით გულწრფელად, რომ ეს ძალიან ხშირად ძალიან უხერხულ სიტუაციაში უხერხულ რეალობას ქმნიდა. არის შემთხვევები, როდესაც აი პრინციპულად რამოდენიმე ხნით დაუშვათ გაგვიჩერებია საწარმო, იმიტომ რომ კანონი ასე ითხოვს. და იქ უბრალოდ არ გრჩება არჩევანის საშუალება. და აქ საუბარი იმაზე, რომ ესეთი ტიპის შეთანხმება მთავრობასთან დაიდება განუსაზღვრელი გაგებით. აი ეს რას ემსახურება? ეს არა, განუსაზღვრელობაზე არ არის აქ საუბარი. აქ არის იმაზე საუბარი, რომ დაუშვათ თუ თქვენ დაარღვიეთ რაღაცა და ეს დაფიქსირდა, რომ არსებობს ეს დარღვევა, ხო? ეს შეთანხმება გულისხმობს, რომ აი ამაზე რაც დარღვეულია უკვე, რაც ფაქტია და აქ ცალსახად იყო აღნიშნული, ეს ეხება წარსულ ფაქტებს. რაც დარღვეული და რაც ფაქტი, ამაზე თუ შეთანხმდა მთავრობა მეწარმესთან, ხო? და ეს არ არის დაუშვათ მარტივი პროცედურა. ესეთი არ არის აპრიორი აუცილებლად შეთანხმდება. ეს საკითხი აღარ დადგება დღეს წესრიგში, ამაზე ეს საკითხი, აი ეს კონკრეტული დარღვევა აღარ დადგება, თორემ ახლა მეწარმე თუ იცის, რომ ხვალაც იგივეს მოედავება ვიღაცაზე, ზეგაც აზრი. და ბოლო კითხვა, თქვენი ინფორმაცია, ის საწარმოები, რომელსაც აი ესეთი ორი არჩევანი ქონდა, ან დახურულიყო, ან დაეცვა კანონი, დღეს შეძლებენ ან შეუძლიათ, რომ მხოლოდ ერთი არჩევანი ქონდეთ, რომ დაიცვან კანონი და თან საწარმოს არ დახურან. გასაგებია, ეს შეთანხმების დოკუმენტი იქნება ღია დოკუმენტი, ყველას თქვენ მისაწვდომი და ეს არ იქნება საიდუმლო რაღაცა გრიფით საიდუმლო დოკუმენტი. შეთანხმება ზუსტად მაგას გულისხმობს, რომ სახელმწიფო იყოს ადეკვატური მეწარმესთან. რომ მისცეს მას ერთი მხრივ შანსი, რომ გამოასწოროს ის დარღვევები რაღაც გონიულ დროში, ის რომ დაუშვათ მიყენებული ზარალი აღადგინოს. ან არა და დაიხუროს მაშინ. ან ეს უკვე შემდგომი არჩევანია. თუმცა პირდაპირ იმ ჩიხურ სიტუაციაში შესვლა, რომ იცით რა, თქვენ უკაცრავად, მაგრამ რამდენი მუშაობს თქვენთან? 1000 კაცი ან უნდა დღესვე წავიდეს სახლში, თქვენ საწარმო დირექტორი უნდა წაბრძანდეთ ციხეში და კიდე რამოდენიმე ადამიანი. ეს რეალობა იქნებოდა, შეიძლება შექმნილიყო ბევრ სიტუაციაში. ეს იყო გამოსავალი. ადრე ეს საკითხი კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რეგულირდებოდა იმით, რომ კორუფციულ გარიგებებში იყო ჩართული, მეწარმე უიძულებული იყო, ასეთ გზას დამდგარიყო. ამით გაჩნდა მექანიზმი და იცით რა, არ უნდა იყოს ალბათ ისეთი მიდგომა, რომ ვიღაცა სამინისტროებში შეხედან ადამიანები და იფიქრებენ, როგორ მიაყენონ ზარალი ან გარემოს ან ბუნებას. ეს ყველაფერი გამომდინარეობს ჩვენი რეალობიდან, ჩვენი სიტუაციიდან და იმ პრიორიტეტებიდან, რომელიც არა მხოლოდ ერთი სამინისტროს ან უწყების წინაშე დგას, არამედ ზოგადად ქვეყნის წინაშე დგას. ეს ძალიან დიდი მადლობა.